მინისტრობის რესპუბლიკელი კანდიდატის თინა ხიდეშელის თანაგუნდელი დავით ბერძენიშვილი უპასუხებს. ბატონ დავით, მოგესალმებით, მადლობა რომ პასუხობთ მაესროს შეკითხვებს. ბატონ დავით, პარლამენტის თავმჯდომარე რესპუბლიკელი, სამი მინისტრი მისთა კაბინეტში რესპუბლიკელი ასევე. ნიშნავს თუ არა ეს რესპუბლიკური პარტიის გაძლიერებას ხელისუფლებაში, გისმენთ? რა თქმა უნდა, ნიშნავს. მოგესალმებით. თინა ხიდაშელი და გიგლა აგულაშვილი არიან არა მინისტრების კანდიდატები, არამედ მინისტრები, სრულფასოვანი მინისტრები, ისე როგორც სხვა ძველ მინისტრებთან ერთად. შვიდი დღის ვადაში, როცა პრეზიდენტი გამოგზავნის პარლამენტში შესაბამის დოკუმენტს და პროცედურას დაიცავს, შემდეგ იქნება კენჩისკა და ძალიან მაღალი ალბათობით მინისტრთა კაბინეტი მიიღებს ნდობას. აქამდე ჩვენ მქონდა ვითარება, რომ პარლამენტი არის კოალიციური თვითმართველობაში არა იმ დოზით, რაც აჯობებდა რომ ყოფილიყო, მაგრამ არის კოალიციის ნიშნები, შემადგენელი კოალიციურობის არის თვითმართველობაში. ჩვენი აღმასრულებელი ხელისუფლება არ იყო არც კოალიციური, არც ერთპარტიული, აი ახლა პრაქტიკულად მიმდინარეობს აღმასრულებელი ხელისუფლების კოალიციურ აღმასრულებელ ხელისუფლებად გადაქცევის პროცესი. პრემიერ-მინისტრმა, როცა წარადგინა მისი განახლებული მთავრობა, სწორედ ამას გაუსვა ხაზი, რომ ჩვენ ვართ კოალიცია და არის კოალიციური მთავრობა. რა თქმა უნდა, სამი მინისტრი საქართველოს მთავრობაში არის რესპუბლიკური პარტიის მხრიდან მეტი პასუხისმგებლობის აღება, მეტი რისკის გაწევა და ქვეყნის ხელისუფლების ინსტიტუციონალიზაციისკენ გადადგმული მნიშვნელოვანი ნაბიჯი. ბატონ დავით, დღეს თქვენ ახსენეთ აი ახლა რამდენიმე წუთის წინ, რომ ისინი არიან არა კანდიდატები, არამედ მინისტრები. დღეს ქალბატონმა თინამაც განაცხადა, რომ ის უკვე მინისტრია და ამ რანგში შეხვდა გენერალური შტაბის უფროს. თუმცა კონსტიტუციონალისტებს აქვს განსხვავებული პოზიცია, ისინი აცხადებენ, რომ პრემიერის მიერ დღეს დასახელებული სამი ახალი მინისტრობის კანდიდატი არათუ მინისტრი, არამედ მოვალეობის შემსრულებელიც არ არის. ვიცი, მე წავიკითხე, ახლა ადამიანებს აქვთ საკუთარი პოზიციები, ახლა მე იურისტი არავარ და ამ კამათში არ შევალ, უბრალოდ ის ადამიანები, იქნება ეს უსუფაშვილი, ხმალაძე, ხიდაშელი და ბევრი სხვა, მათ შორის პრეზიდენტის საპარლამენტო მდივანიც, როგორც მახსოვს, მასაც ეს პოზიცია აქვს დაფიქსირებული, ასე რომ ისინი არიან მინისტრები და ამ საკითხზე ვიცი რომ არის განსხვავებული პოზიცია. ამას ხომ არსებითი მნიშვნელობა არ აქვს? კი ბატონო, არა აქვს არსებითი მნიშვნელობა. ჩვენი მეორე ბლოკის სტუმარი იქნება კახა კოჟორი, იურისტი და მას საქართველოს განახლებულ. კი ბატონო. კი ბატონო, გასაგებია ბატონ დავით, თქვენი პოზიცია. თუმცა მინისტრები, მინისტრების კანდიდატები არ აქვს მნიშვნელობა, ისინი ნდობის მოპოვებას ელოდებიან თქვენგან, პარლამენტისგან. ბატონ დავით, როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, გუშინ თინა ხიდაშელის კანდიდატურასთან დაკავშირებით საბოლოო გადაწყვეტილებამდე რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენლებმა შეხვედრა გამართეს პარლამენტის თავმჯდომარესთან. რა გახდა გადამწყვეტი თინა ხიდაშელისათვის, რომ დათანხმებოდა აღმასრულებელ გუნდში გადასვლას, რადგან როგორც ვიცი და ქალბატონ თინა ჩვენს ეთერშიც არაერთხელ უთქვამს, მთავრობაში გადასვლის სურვილი მას არ ჰქონდა. რესპუბლიკური პარტიის წევრების პარლამენტიდან მთავრობაში მივლინების საკითხზე, ასევე ნებისმიერ სხვა მნიშვნელოვან საკითხზე გადაწყვეტილებას იღებს რესპუბლიკური პარტია. ორი დღის განმავლობაში ქუთაისში გუშინ წინ იმყოფებოდა პარტიის თავმჯდომარე ხათუნა სამნიძე, მთელი დეპუტაცია ვიყავით აქ. უნებრივია, ჩვენ მქონდა კონსულტაციები შიგნით და კონსულტაციები კოალიციის ხელმძღვანელთან, პრემიერ-მინისტრთან. ეს ძალიან მშვიდი, ბუნებრივი, საქმიანი პროცესი იყო. ჩვენ რესპუბლიკელებმა მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ გიგლა აგულაშვილიდან ერთად თინა ხიდაშელიც და პაატა ზაქარიაშვილი მათ ხვდება მთავრობაში, უკვე ძლიერი გუნდით ავიღოთ პასუხისმგებლობა
ორივე მიმართულება ახალი ჩვენი არის ძალიან მნიშვნელოვანი და ეს ხელშეუწყობს კოალიციაში შემავალ სხვა პარტიებსაც რომ თავრობის კოალიციურობის საკითხი ქვეყნის მართლობის ინსტიტუციონალიზაცია გახდეს შეუქმნელი პროცესი. კაკი ბატონ დავით, ვრცელდება ინფორმაცია რომ ყოფილი პრემიერისაგან მიიღო თინახი და შელმა შემოთავაზება. შეგძლიათ დაგვიდასტურათ? რესპუბლიკურმა პარტიამ მიიღო გადაწყვეტილება, რომ ასეთი შეთავაზება მოქმედი პრემიერისთვის გაეკეთებინა. ანუ მოქმედი პრემიერისგან მიიღო შეთავაზება ქალბატონმა თინამ და რესპუბლიკურმა პარტიამ. რესპუბლიკური პარტიის მიიღო გადაწყვეტილება პრემიერ-მინისტრისთვის შეეთავაზებია თინა ხიდაშევის თავდაცვის მინისტრის პოსტზე დანიშნვის შესაძლებლობა. პრემიერ-მინისტრი ამ შესაძლებლობას დათანხმდა, მე ვფიქრობ, ძალიან კარგი კონფიგურაცია არის, რისკი მაღალია, მაგრამ როდესაც ჩვენ პარლამენტში ძალიან მნიშვნელოვანი პოზიციიდან, ევროინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარეობიდან, ევროსაბჭოში საქართველოს მუდმივმოქმედ დელეგაციის ძალიან მნიშვნელოვან წარმომადგენელს, რომელსაც ძალიან მაღალი პოსტი აქვს ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეაში, პოლიტიკური კომიტეტის თავმჯდომარის პირველი მოადგილეა და ერთი წუთით რა დამამთავრებია. ბატონ დავით, დროშა ვართ ლიმიტირებული. ძალიან მნიშვნელოვანი ფუნქციის მატარებელ რესპუბლიკელ დეპუტატს გზავნით მთავრობაში. ეს ნიშნავს, რომ რესპუბლიკური პარტია ქვეყნის წინაშე მდგარი პრობლემების გამკლავების პროცესში იღებს მეტ პასუხისმგებლობას ჩვენს პარტნიორებთან და თავდაცვის მინისტრი თინა ხიდაშელი, რესპუბლიკელი მინისტრი თავდაცვის, საერთოდ ხსნის ყველანაირ კითხვას ქვეყნის ევროპული ევროატლანტიკური. დიდი მადლობა ბატონ დავით, ბოლო შეკითხვა უნდა დაგისვათ და მოკლედ ვიპასუხოთ. დამყარებული, მაგრამ ახლა ეს კითხვები მოხსნილია მთლიანად. გასაგებია ბატონ დავით, ბოლო შეკითხვას გისვამთ. თქვენი შეფასებით, რატომ მიიღო პრეზიდენტმა გადაწყვეტილება და მთავრობა პარლამენტისთვის წარსადგენად, რატომ მოითხოვა კიდევ დრო და რატომ გადაწია ეს დრო ერთი კვირით? რა ინფორმაციას ფლობთ? ერთი კვირის განმავლობაში შეიცვლება სიტუაცია? არა, რა თქმა უნდა, არ შეიცვლება. მთავრობამ გააკეთა განცხადება, რომ ბუნებრივია იგივე შემადგენლობა არის, სხვა რაიმე კორექტირება აქ არ იგეგმება. შეთანხმებული ვართ, მთავრობა და საპარლამენტო უმრავლესობა აყალიბებენ, პრემიერი და საპარლამენტო უმრავლესობა აყალიბებს მთავრობას. ორივე სუბიექტი არის შეთანხმებული, ჩვენ დავსვით წერტილი. ამიტომ მეშვიდე წუთზე იქნებოდა ხელმოწერილი დოკუმენტი, თუ მეშვიდე დღეს, ეს რაიმეს არსებითად ვერ ცვლის. ჩვენ პატივს ვცემთ პრეზიდენტის უფლებას გამოიყენოს 7 დღიდან. დიდი მადლობა, დავალოდოთ მოვლენათა გავითარებას. მადლობა. 7-ივე ეს შემადგენლობა იქნება ხელმოწერილი პრეზიდენტის მხრიდან პარლამენტის მიერ დამტკიცებული. დიდი მადლობა ბატონ დავით, ჩვენ შეკითხვებს უმრავლესობის წევრი რესპუბლიკელი დავით ბარძანიშვილი პასუხობდა. მადლობა, წარმატებებს გისურვებთ.